როზე ვქნათ რა. წამო უცებ რა. მე რაღაც არაფერი არ გამოდის. მიდი აბა კიდე ერთხელ სცადე. ანახე, მიმაქვს მაუსი ყველაზე გრძელ გრაფასთან. მიმაქვს მაუსი ყველაზე გრძელ გრაფასთან. ეს არის ხო? ხო, მაგაზე გრძელი არაფერია აქ. მერე ვკრიფავთ www 6 pm .com www 6 აჰა პ პ პ პ m ტოჩკა აჰა com. Com. მერე ვაჭერთ შესვლის დიდი კნოპკა. აი აი ესა. აბა. მამე რაღაცა მაინც არ შვება. ეტყობა რაღაცას არასწორად აკეთებ. რას ამბობ, მაცო შეხედე. აი ზუსტად ესე დამიწერა ნიკამ, აი ნახე. აა, მიგაქვს მაუსი გრძელ გრაფას. არა, მომკლავს ეს ბავშვი რა. რა დროს ეზოში ჩასვლა იყო ეხლა? ხო ეგრეა? აჰა, ვ ვ ვ 6. კი, ეგ არის. შემოდი. ქალებო გამარჯობა. შოთა გამარჯობა. სახე რა კაცი მოგიყვანეთ? კასების შოუ იცანი? მიდი დაჯექი. ფულს ავიღებ, ეხლავე მოვალ. უცებ რა. დაბრძანდით, დაბრძანდით. ისე ტელევიზორში რაღაცა სხვანაირი ხართ. აბა, ისე გვიან კი არის და ვერ ვუყურებთ, მაგრამ ძალიან მოგწონს თქვენი გადაცემა. ძალიან. მადლობთ. ყავას ხომ არ ინებებთ ჩაის? ერთი ჭიქა წყალი თუ შეიძლება. ეხლავე. მიდი ნელიკო მიხედე. აბა ეგება მე ვცადო. მადლობთ. ინებეთ. არა რა ნელიკო, ვერც მე ვერ ვქენი. ვერა ხო? არა და როგორ მინდოდა ნუნუკას ქორწილისთვის ჩამოსულიყო. აბა. რა ჯანდაბა, რა ვერ ვიცი, ერთი რა ჭირს რა. რა. ისე ნეტა ნიკას მეტი სხვა ვერავინ გააკეთებს ამას. მე ხო ვერ დაგეხმარებით? არა, არა, როგორ შეგაწუხებთ? მოდით აბა ნახეთ. კარგით. ეს ჩემმა ბიჭმა დამიტოვა, რაღაც მისამართი და რაღაცები წერს. აა, 6 PM-ზე შედიხართ? ხედავ ნელი, www-ს მერეც ტოჩკა უნდოდა. აა, ესე იგი ერთი ტოჩკა წინ და ერთი ტოჩკა ბოლოში. აა, გასაგებია. უი, შევიდა. აქედან ჩვენც ვიცით უკვე. დიდი მადლობა. არაფრის. ჰა იკო. ხო გითხარი დროზე ვიზაო მეთქი, წავედით ეხლა. ვაიმე მიდიხართ უკვე? გაგეშალა მერე სუფრა. მერე მოგეტანა რა, მერე გავაწყობდი. რა ხარ შენ, რა ხარ? წავედით იკო. ვაიმე ისა ნელიკო რაღაცას დამეჭირა ხელი. რა იყო, რა ხდება? დედამიშველი ეს რა? ვაიმე რა უბედურებაა ეს. მოვკლავ სოსოს რეებს ასწავლი ჩემ შვილს რა. ისე ესეთი ლიფი ხო არ გამომეწერა, ნახე რა კაია.